ლუკაშენკოს პასუხი ევროკავშირსა და ამერიკას. არქტიკის რეგიონი, რუსეთსა და დასავლეთ შორის დაპირისპირების ახალი ტალღა. საფრანგეთის ლიდერის სახელმწიფოს მართვის განსაკუთრებული სტილი. სულ რამდენიმე წამში მე ნუგზა რუხაძევა. გამარჯობა. ორადორი ქვეყანა ევროპის ტერიტორიაზე, რომელიც ჯიუტად ართმობს საბჭოთა სოციალისტურ მეთოდიკას დანარჩენ სამყაროსთან ურთიერთობაში. ესაა რუსეთი და ბელარუსი. თითქოს არ იმჩნევს, მაგრამ დასალურმა საპროტესტო სანქციებმა ისე დაამძიმა ლუკაშენკო, რომ გამწარებულმა თქვა, ქვეყანაზე ზეწოლის მიზნით სანქციების გამოყენება საერთაშორისო მასშტაბის შანტაჟია და ომის გამოცხადებას ნიშნავსო. პასუხად თავადაც გადავიდა მუქარაზე და ევროკავშირს ბელარუსის ტერიტორიაზე საქონლის ტრანზიტის შეწყვეტას დაპირდა. არც ერთი დასავლური კომპანია ბელარუსის ბაზარზე, არც ერთი ნაბიჯი ბელარუსის გავლით, დაე ჩინეთსა და რუსეთს ფინეთისა და უკრაინის გავლით მიაწოდონ საქონელი. ზუსტად ასე თქვა ლუკაშენკომ თავისი მთავრობის ხდომაზე, მაგრამ არ დაუკონკრეტებია, როდი შეიძლება დაიბლოკოს ტრანზიტი და რომელ ქვეყნებს შეიძლება შეეხოს ის. ყველას კარგად გვახსოვს, რომ ბელარუსის მიმართ დასავლური სანქციების მიზეზი იმ ბლოგერის დაკავება გახდა, რომლის დასაპატიმრებლად მინსკმა ავიაკომპანია Ryanair-ის თვითმფრინავი მინსკის აეროპორტში იძულებით დასვა. დასავლეთის სანქციების საპასუხოდ ბელარუსის მესაზღვრეებმა არალეგალ მიგრანტებს ევროკავშირისკენ, კერძოდ ლიეტუვისკენ გაუხსნა გზა. საზღვარს ათასობით ერაყელი, ავღანელი და სხვა ეროვნების მიგრანტი მიაწყდა. საქმე იქამდე მივიდა, რომ ლიეტუვის მთავრობამ მიგრანტების სიმრავლის გამო საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. შედარებისთვის 2021 წელს ბელარუსიდან არალეგალურად გადმოსული 822 პირი დააკავეს. გასულ წელს კი მხოლოდ 91. საზღვარზე ემიგრანტთა რიცხვი იზრდება. მათმა უმეტესობამ უკვე მოითხოვა თავშესაფარი ლიეტუვაში, რომელთა შორის ავღანეთის, კამერუნის, ერაყისა და სირიის მოქალაქეები არიან. ლიეტუვის მთავრობას ამ საკითხში დახმარება ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა აღუთქვა. მისი თქმით, ლიეტუვას ევროკავშირის საზღვრის დაცვის სამსახური ფრონტექსი დაეხმარება. მესაზღვრეთა ჯგუფები არა მარტო ლიეტუვაში, არამედ ლატვიაშიც გაიგზავნებიან. ევროსაბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის თქმით, ბელარუსის ხელისუფლება არალეგალურ მიგრაციას იყენებს ევროკავშირზე ზეწოლის განსახორციელებლად. მიგრანტთა ნაკადი შეკავების მიზნით ლიეტუვის მთავრობამ ბელარუსთან საზღვრის გასწვრივ სასაზღვრო ბარიერის აშენება გადაწყვიტა. პრობლემის მოსაგვარებლად საგანგებო დელეგაციაც გაგზავნა თურქეთში, რადგან ეს მიგრანტები ბელარუსიაში თურქეთის გავლით აღმოჩნდნენ. ამიტომ თურქეთის მთავრობის დახმარება ამ საკითხში მნიშვნელოვანი იქნება. ცხადია, თუ თურქეთი მოინდომებს და შეძლებს ასეთი დახმარების გაწევას. უკვე ორი თვეა, რაც სანქციების ომი გრძელდება. დასავლეთმა მინსკთან ჯერ საჰაერო მიმოსვლა შეწყვიტა. შემდეგ ევროკავშირმა ბელარუსის ყველა ავიაკომპანიას ევროკავშირის საჰაერო სივრცეში შესვლა აუკრძალა და ბოლოს ევროპის ავიაკომპანიებს ბელარუსის ტერიტორიაზე ტრანზიტით გადაფრენა შეეზღუდა. დასავლეთის სანქციები ბელარუსის მიმართ ორ პაკეტს შეიცავს. პირველი, ათობით პიროვნებას და კომპანიას ეხება, იქნება ეს მთავრობის ოფიციალური პირები, კანონმდებლები, პრეზიდენტ ლუკაშენკოს კაბინეტის მინისტრები თუ ოჯახის წევრები. ევროკავშირი დასავლეთში მათ აქტივებს ყინავს და მოგზაურობაზე შეზღუდვებს უწესებს. მეორე პაკეტი უფრო ფართომასშტაბიანია და ბელარუსის ეკონომიკას ეხება. სანქციები ნავთობპროდუქტებისა და კალიუმის სასუქების ევროკავშირში და მისი გავლით სხვა ქვეყნებში ექსპორტის აკრძალვას ითვალისწინებს. შეზღუდვები შეეხო ბელარუსის საბანკო სისტემასა და ფინანსურ სფეროსაც. ამ აკრძალვების შემოღებას ევროპის ზოგიერთი ქვეყანა
ეწინააღმდეგებოდა, რადგან მათი აზრით ასეთი ღონისძიება კი დააზარალებს ბელარუსის ეკონომიკას, მაგრამ ამავე დროს გარკვეულ სირთულეებს შეუქმნის ევროკავშირის იმ ქვეყნებს, რომელსაც სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები აქვთ ბელარუსთან. ბევრი მიიჩნევს, რომ სანქციები ლუკაშენკოს დიდს ვერაფერს ავნებს. მას კვლავ ექნება უსაფრთხოების ძალებისა და ეკონომიკის დაფინანსების შესაძლებლობა. ევროკავშირში ათვით ცნობიერებენ, რომ სანქციების შემოღებით ლუკაშენკოს გარდა ზიანი უშუალოდ ბელარუსის მოქალაქეებს მიადგება. ამიტომაც აქტიურად განიხილავს ხალხისთვის ფინანსური მხარდაჭერის პროგრამას, მაგრამ საეჭვოა როგორ შეძლებს ევროკავშირი ლუკაშენკოს გვერდისავლით ამ პროგრამების განხორციელებას. დასავლეთი ასევე შიშობს, რომ ეკონომიკური სანქციების შემოღებით ალექსანდრე ლუკაშენკო კიდევ უფრო მეტად ჩაეხუტება ვლადიმერ პუტინს. არქტიკა მისი გამყინვარების გამო ყოველთვის ჩვენი პლანეტის მიუწვდომელ მხარედ ითვლებოდა, მაგრამ მას შემდეგ, რაც გლობალურმა დათბობამ გავლენა მოახდინა ჩრდილო პოლარულ რეგიონზე და როგორც სპეციალისტები ამბობენ, ყინულის დნობის პროცესი შეუქცევადი გახდა, დასავლეთისა და რუსეთის ახალი დაპირისპირების თან როგორი დაპირისპირების ობიექტად გადაიქცა. ახლა მოდი ვნახოთ რა შეა საქმე. ყინულის დნობის ბუნებრივმა მოვლენამ არქტიკის მთავარი სიმდიდრე წიაღისეული წარმოაჩინა. ცნობილი გახდა, რომ არქტიკაში 83 მილიარდი ბარელი ნავთობისა და 1550 ტრილიონი კუბომეტრი ბუნებრივი გაზის მარაგია. ყინულის დნობამ კი ეს ძნელად მისადგომი რეგიონი საკმაოდ მისაწვდომი გახადა. შედეგად, ყველას მოუნდა მანამდე მიუწვდომელი ენერგორესურსების დაუფლება და მომავალი სატრანსპორტო გზების გაყვანა. 8 სახელმწიფო რუსეთი, კანადა, ამერიკა, დანია, ნორვეგია, შვედეთი, ფინეთი და ისლანდია აცხადებს პრეტენზიას ჩრდილოეთ პოლუსის რეგიონის ათვისებაზე. ამ ქვეყნებიდან ყველაზე აგრესიულად რუსეთი მოქმედებს. მან უკვე დაიწყო რეგიონის მილიტარიზაცია. ამჟამად რუსეთი ერთ-ერთი ყველაზე დიდი სამხედრო ძალის მქონე სახელმწიფოა არქტიკაში. ბოლო 5 წლის მანძილზე რუსეთმა იქ ცივი ომის დროინდელი საბჭოთა სამხედრო ბაზების აღდგენა, ანტისაჰაერო სისტემების დამონტაჟება, ახალი ბირთვული იარაღის გამოცდა და სამხედრო ინფრასტრუქტურის შენება დაიწყო. თან განაცხადა, რომ შემოდგომაზე არქტიკაში სამხედრო წვრთნების გამართვას აპირებს. კრემლი პრეტენზიას აცხადებს რეგიონის ყველაზე დიდ ნაწილზე, რადგან ჩრდილოეთის ყინულოვანი ოკეანის სანაპიროს ნახევარს აკონტროლებს. რუსეთს ასევე სურს გავლენის მოპოვება ჩრდილოეთის ზღვის გზებზე, რომელიც არქტიკასა და რუსეთს შორის გადის. ეს გზა აღმოსავლეთს დასავლეთთან აერთიანებს და ინდოეთის ოკეანიდან მიმავალ გზაზე ორჯერ მოკლეა. ამიტომ ის ეკონომიკური თვალსაზრისით ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საზღვაო მარშრუტია. ყირიმის ანექსიის შემდეგ რუსეთის გეგმები არქტიკის მიმართ უფრო აგრესიული გახდა. მაგალითად, ერთ-ერთი უახლესი იარაღის პოსეიდონის ტიპის ბირთვული ტორპედოს ტესტირებას ატარებს. ეს არაუბრალოდ ატომური იარაღია, ბირთვულ ძრავაზეც მუშაობს და მისი ხშირი ტესტირება არქტიკის წყლების რადიაციულ დაბინძურებას გამოიწვევს ბირთვული ქობინების გარეშეც. არქტიკაში წლებია ნატო და რუსეთი ერთდროულად ატარებენ წვრთნებს. რუსეთის ამბიციურ გეგმებს ვაშინგტონი უპირისპირდება. 20 მაისს რეიკიავიკში არქტიკული საბჭოს საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაზე ვაშინგტონის გეგმამ სრული მხარდაჭერა მოიპოვა, რომელიც ჩრდილოეთის რეგიონებში რუსეთის შეკავებას ისახავს მიზნად. რუსეთი ცდილობს ზღვაოსნობის თავისი წესები დაამკვიდროს ჩრდილოეთის ზღვის მარშრუტზე, რომელიც ნორვეგიიდან ალასკამდე მიემართება. არქტიკაში რუსეთის მზარდი როლის გამო შესაძლოა კონფლიქტის ახალი თეატრი გაჩნდეს, განაცხადა ამერიკის სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა.
არსებობს არქტიკის რეგიონის ქვეყნების თანამშრომლობის საბჭო ამერიკის, რუსეთის, დანიის, კანადის, ფინეთის, ისლანდიის, ნორვეგიისა და შვედეთის შემადგენლობით. საბჭო ყოველთვის გამორიცხავდა თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებს და მხოლოდ ამ ქვეყნების თანამშრომლობაზე იყო ორიენტირებული. მას შემდეგ, რაც არქტიკის რეგიონი გეოპოლიტიკური ყურადღების ქვეშ მოექცა, სცენაზე ახალი მოთამაშე გამოჩნდა ჩინეთი. ჩინეთი ცდილობს გადანაწილების ამ პროცესში თამაშგარე მდგომარეობაში არ აღმოჩნდეს და თავისი წილის სარგებელი მიიღოს ახალი სავაჭრო გზიდან. ჩინეთისთვის მთავარი გამოწვევა არქტიკიდან გეოგრაფიულად შორსყოფნა, რაც საშუალებას არ აძლევს ჩრდილოეთ პოლუსის ქვეყნებისგან განსხვავებით ლეგალურად განაცხადოს პრეტენზია რეგიონის რესურსებზე. სწორედ ამის გამო ჩინეთს სჭირდება პარტნიორი გრძელვადიან პერსპექტივაში, რათა გაამყაროს თავისი პოზიციები რეგიონზე. ასეთი პარტნიორი კი რუსეთია. ჩინეთის ინვესტიციები არქტიკის პორტებსა და ინფრასტრუქტურულ პროექტებში კითხვის ნიშნებს აჩენს და ზრდის დაძაბულობას რეგიონის ქვეყნებს შორის. რუსეთისა და ჩინეთის გაერთიანება რესურსებისა და ძალაუფლების გადანაწილებასთან დაკავშირებით ცვლის პოლიტიკურ დღის წესრიგს. მოკლედ, ამერიკა, კანადა, რუსეთი, ჩინეთი და ევროკავშირი ყველა ეს ქვეყანა ჩართულია შეჯიბრში ამ რეგიონზე გავლენის მოპოვებისთვის. როგორ გადაინაწილებენ აუთვისებელ ტერიტორიებს მშვიდობიანად სამხედრო დაპირისპირების გარეშე ჯერ კიდევ უცნობია, თუმცა დასავლეთის გეგმები ჩინეთთან და რუსეთთან დიალოგის გამართვასთან დაკავშირებით გვაფიქრებინებს, რომ არქტიკის ირგვლივ წარმოქმნილი დაძაბულობა უახლოეს მომავალში ღია კონფლიქტში არ გადაიზრდება. ყოველთვის მეგონა, რომ საფრანგეთის პრეზიდენტი უნდა ყოფილიყო ან შარლ დე გოლისნაირი კაცი, ან ისეთი მაინც პომპიდუს და შირაკს რომ მოგაგონებს, მაგრამ ეს მხოლოდ ჩემი პირადი წარმოდგენის ამბავია. სინამდვილეში სულ სხვა რაღაცები ხდება ხოლმე ცხოვრებაში. ყველაფერს ვიფიქრებდი, მაგრამ ემანუელ მაკრონი თუ საფრანგეთის ლიდერი გახდებოდა, ძნელად წარმომედგინა. ეს ყველასთვის უცნობი პოლიტიკოსი 2017 წელს მოექცა ქვეყნის მმართველობის სათავეში. კი, სხვაგანაც ყოფილა ასეთი შემთხვევები. მაგალითად, 60 წლის წინ, როცა ამერიკის პრეზიდენტის ფიცი ჯიმი კარტერმა დადო, ანუ ისეთმა პოლიტიკოსმა არავის რომ არ ყავდა გაგონილი, მახსოვს ასე ამბობდნენ ჯიმი ჰუ, ვინ ჯიმი. ხოდა რაღა მაინც და მაინც მაკრონის ამბავი უნდა გამიკვირდეს. ხალხი სახტად დარჩა ემანუელის არჩევის გამო. თან როგორ? ქვეყნის ძველი პოლიტიკური ტრადიციის პირდაპირი დარღვევით. მას არც მსხვილი პარტია უჭერდა მხარს და არც ღირებული პოლიტიკური გამოცდილება ჰქონდა. 39 წლის ბიჭი იყო, რომ აირჩიეს. ნაპოლეონის მერე ყველაზე ახალგაზრდა მმართველია საფრანგეთის ისტორიაში. რით განსხვავდება მაკრონი სხვა ფრანგი ლიდერებისგან? ექიმების ოჯახში გაზრდილა, მამა ნევროლოგი ყავს, პროფესორი. დედაც მედიკოსია, დოქტორის სამეცნიერო ხარისხით. თავად ემანუელი ფილოსოფოსი და პოლიტმეცნიერია. სახელმწიფო მოხელეთა სასწავლებელშიც დადიოდა. მერე საფრანგეთის ფინანსურ ინსპექციაში იმუშავა, სადაც კანონით 10 წელი მაინც უნდა გაეძლო, როგორც სახელმწიფო მოხელეს, მაგრამ კერძო სექტორმა უფრო მიიზიდა და 54,000 ევროიანი ჯარიმის გადახდაც მოუწია ამის გამო. როჩილდის ბანკის ფინანსისტი გახდა და ნელ-ნელა დაწინაურდა. მისი უშუალო ჩარევით ამერიკულმა კომპანიამ Pfizer-მა შვეიცარიული კომპანიის Nestlé-ს ბავშვთა კვების წარმოება იყიდა. გარიგება მაკრონს 3 მილიონამდე ევრო აშოვნინა. 2011 წელს მაკრონი სოციალისტ ოლანდის საარჩევნო კამპანიაში ჩაება და ეკონომიკური პროგრამის დაწერაში დაეხმარა. საფრანგეთის მომავალი პრეზიდენტი ფრანსუა ოლანდი აღბურთავანებული იყო მაკრონით და როგორც კი პრეზიდენტი გახდა, მას აპარატის უფროსის მოადგილის პოსტი შესთავაზა. მაკრონმა აქაც მაღალი კლასი აჩვენა და 2014 წელს პრეზიდენტმა იგი საფრანგეთის ეკონომიკის მინისტრად დანიშნა.
ეს ნაბიჯი საფრანგეთის პოლიტიკური ტრადიციების დარღვევად მიიჩნიეს, რადგან მაკრონი წინათ არასდროს არსად არ აურჩევიათ. ასეთი რამ კი ადამიანის ნაკლად ითვლება თუ მას პოლიტიკური თანამდებობის დაკავებას სურს. 2016 წელს მაკრონმა პრეზიდენტთან უთანხმოების გამო თანამდებობა დატოვა. ზუსტად აქედან იწყება მისი გაპოლიტიკოსება და აღზევება. ქმნის პოლიტიკურ მოძრაობას en marche წინ და სულ რაღაც ერთი წლის შემდეგ დამაჯერებლად მოიგებს საპრეზიდენტო არჩევნებს ლოზუნგით საფრანგეთი შანსი ყველასთვის. რაშიც ამბობენ ხელი იმანად შეუწყო, რომ უფრო ცნობილი პარტიები იმ დროს კრიზისს განიცდიდნენ. ზუსტად ისე, როგორც ჩვენთან საქართველოში ხალხში გაჩნდა მოთხოვნა ახალ პოლიტიკურ ძალებზე და სახეებზე. ეს ახალი სახე კი მაკრონი აღმოჩნდა. მედია მას პოლიტიკური დინამიტი უწოდა. მაკრონმა მოახერხა საფრანგეთის ტრადიციული პოლიტიკური პარტიების აფეთქება. მიუხედავად იმისა, რომ ის წინათ არასდროს არ მონაწილეობდა ქვეყნის პარტიულ ცხოვრებაში. ფრანგი ექსპერტები აღნიშნავენ, რომ მაკრონი არ არის ტიპიური ევროპელი პოლიტიკოსი. ის პოლიტიკური ქამელეონია, რომელიც ხან ლიბერალად გვევლინება, ხან სოციალ-დემოკრატად და ხან კონსერვატორად. ის უფრო ტექნოკრატი პროგრესისტია, რომელიც ცდილობს ყველა ფრანგის პრეზიდენტი იყოს. სხვათა შორის მაკრონი გამოირჩევა მმართველობის უმკაცრესი სტილით. მასზე ხშირად ამბობენ, რომ ის პრეზიდენტი კი არა, დიდი კომპანიის ხელმძღვანელიაო. მაკრონი არ ეყრდნობა ტრადიციულ ინსტიტუტებს და ცნობილია როგორც შესანიშნავი კომუნიკატორი. საფრანგეთის პრეზიდენტის ჩვეულ ლექსიკაში გამოირჩევა სიტყვა ეფექტურობა და მისი აზრით რეფორმა არ შეიძლება იყოს მემარცხენე ან მემარჯვენე. რეფორმა არის ან კარგი, ან ცუდი. მაკრონის თაოსნობით არაერთი სოციალურ-ეკონომიკური რეფორმა განხორციელდა, თუმცა ზოგიერთმა ხალხის უკმაყოფილება გამოიწვია. მაგალითად, განახლდა შრომის კოდექსი და მიიღეს ახალი კანონი ადამიანის სამსახურიდან ადვილად გაშვებისა და საპენსიო ასაკის მომატების შესახებ. ამან გამოიწვია საპროტესტო ტალღა. განსაკუთრებით თვალშისაცემია ყვითელი ჟილეტების პროტესტები. გამოსვლებს დეგოლის მერე ასეთი დიაპაზონი არასოდეს არ ქონია. ამიტომ მაკრონმა ხელი აიღო ბევრ სხვა რეფორმაზე. ყვითელი ჟილეტების დაშოშმინებას ამ ეტაპზე კი მიაღწია, თუმცა აურზაური ჯერ კიდევ მოსალოდნელია. მას პრობლემებს უქმნის ულტრანაციონალისტების გააქტიურება, რომლებმაც ჯარიც კი ჩართეს პროცესში. მაკრონის საგარეო პოლიტიკას განსხვავებულია. აქაც შერეულ სტილს იყენებს. ხანდახან დეგოლის კონსერვატულ პრინციპებს მიყვება ხოლმე. მაგალითად, თავისი დიდი წინამორბედის მსგავსად მიაჩნია, რომ საფრანგეთი ზესახელმწიფოა, მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს მის ნოსტალგიას საფრანგეთის სიდიადის მიმართ. ამ განწყობას მაკრონი ახალი იდეებით ანაყოფიერებს. მიაჩნია რა, რომ საფრანგეთი დასავლეთის ერთ-ერთი ლიდერი უნდა იყოს, გლობალიზებულ სამყაროში მისი ხმა ჭექდეს და თავისი ღირსეული ადგილი ეკავოს მსოფლიო ასპარეზზე, კულტურასა და პოლიტიკაში. სწორედ ამიტომ საერთაშორისო არენაზე მაკრონი ყოველთვის ხაზს უსვამს, რომ საფრანგეთი საგარეო პოლიტიკაში აქტიური და ძლიერი მოთამაშეა. მას მაგალითად არ ეშინია მწვავედ გააკრიტიკოს თურქეთის პრეზიდენტი, ნატო, დაძაბოს ურთიერთობა ისლამურ სამყაროსთან და სხვა ლიდერებთან შეთანხმების გარეშე შეხვდეს რუსეთის პრეზიდენტს. ერთი სიტყვით, მაკრონი მუდმივად აჩვენებს, რომ ის დამოუკიდებელი მოთამაშეა. ის საფრანგეთის სხვა პრეზიდენტებისგან არა მარტო პოლიტიკური ხედვით, არამედ პირადი ცხოვრებითაც გამოირჩევა. მედია აქტიურად განიხილავს მაკრონის მეუღლე ბრიჟიტს. მას უჩვეულო პირველ ქალბატონს უწოდებენ და ეჭვქვეშ აყენებენ მათი ქორწინების გულწრფელობას ასაკობრივი სხვაობის გამო. ცოლი თითქმის 25 წლით უფროსია ქმარზე. ამავე დროს ემანუელისა და ბრიჟიტის ურთიერთობის ისტორიას ბევრი მიიჩნევს რომანტიკულ სტერეოტიპად. ემანუელს ბრიჟიტი ჯერ კიდევ მაშინ შეუყვარდა, როცა 17 წლისას 42 წლის ბრიჟიტი ფრანგულს ასწავლიდა. ბრიჟიტს პირველი ქმრისგან 3 შვილი ყავს.
ის მაკრონის არ მარტო საყვარელი და დაფასებული მეუღლე, არამედ მრჩეველიცაა. მაკრონი ყველაფერში ბრიჟიტის აზრს ითვალისწინებს. რასაც არ უნდა ეხებოდეს ეს პოლიტიკას თუ ჩაცმის სტილს. მადლობა რომ მისმენდით, მე ნუგზარ უხაძე ვარ, მომავალ შაბათს ისევ ერთად ვართ, ზუსტად ამავე დროს.